დროს. ვანო მერაბიშვილი 26 მაისის საქმეზე პროცესს არ ესწრება. საქალაქო სასამართლოში ბრალდების მხარის მტკიცებულებების გამოკვლევა მიმდინარეობს. უნდა გამოეკვლიონ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის დასკვნა, რომელიც 26 მაისის აქტის დაშლის შესახებ მომზადდა. შემდეგ პროცესზე მოხდება დაცვის მხარის მოწმეების დაკითხვა, რასაც ორი პროცესი დაეთმობა. დღევანდელ პროცესზე გრძელდება ბრალდების მხარის მიერ წერილი მტკიცებულებების გამოკვლევა. მათ დარჩათ საიას ანგარიში, საქართველოს იურისტთა ასოციაციის ანგარიში და ის DVD დისკები, სადაც ასახული არის აქციის დაშლა. ამის შემდგომ უკვე ამთავრებს ბრალდების მხარე მის მტკიცებულებების წარმოდგენას და უკვე ვიწყებთ დაცვის მტკიცებულებების გამოკვლევას. დღევანდელ სასამართლოს სხდომაზე ბრალდების მხარის მიერ გამოკვლეული იქნება ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ანგარიში, რომელიც შეეხება 26 მაისის კანონდარღვევებს. ასევე გამოკვლეული იქნება ვიდეომასალა, რომელშიც ნათლად ჩანს, თუ როგორ ორგანიზებულად აქვთ გადაკეტილი სამართალდამცავებს რუსთაველის გასასვლელი ყველა გზა და როგორ ცემენ და არაადამიანურად ეპყრობიან.